Aversi Zarmogitkit. Sa medicino Radio Quertz, Imedis Klinika, Sergo Kobalavas tenertat. Aversi Gisurovt Jangtelobas, Desulier Simšvidis, Desulier Simšvidis. Aversi Imedis Kliniki sponsori. Მოგესალმებით მეგობრებო, დღეს 14 მაისია, შაბათი დღე, იმედის კლინიკა იწყებს მუშაობას, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, სერგო კობალავა უძღვევი ამ სამედიცინო გამოშვებას. უახლოესი 9:30 საათის განმავლობაში ვიმუშავებთ თქვენთვის და შედარებით იშვიათ, თუმცა ძალიან საინტერესო ნევროლოგიურ პათოლოგიას გავაშოქებთ და ამ დაავადებაზე საუბარში ჩვენ აუცილებლად დაგვეხმარება სტუმარი, დაგვეხმარებით თქვენს, რა თქმა უნდა, თუ დაარეკავთ სტუდიაში და თემიდან გამომდინარე დაგვისვამთ კითხვებს, ტელეფონის ნომრებში გახსენებთ 2-92-92-92-11-99. კითხვების გამოგზავნა ასევე შეგიძლიათ იმედის კლინიკის ფეისბუქის გვერდის საშუალებით მისამართზე იმედის კლინიკა რადიო იმედი. თემის ანონსის შემდგომ ასევე გარკვეულწილად ადრე დასმული კითხვები, რომლებიც ასე თუ ისე დღევანდელ თემას ეხება, აუცილებლად განხილული იქნება გადაცემის ერთ-ერთ ნაწილში. ჩვენ კი რამდენიმე წამში მივესალმოთ დღევანდელ სტუმარს. Გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. Imedis Klinika. Ria ყოველდღე. Маше მეგობრებო, დღეს შევარჩიეთ ასეთი საკითხი: მიასთენია შესაძლებელია სამედიცინო ტერმინოლოგია აბსოლუტურად არაფერს არ გეუბნებოთ, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, არ არის ძალიან ხშირი პათოლოგია, მაგრამ ძალიან საინტერესო დაავადება. თუმცა დღეს შევეცდებით ბოლომდე ამოვწუროთ ეს საკითხი. თავდაპირველად განმარტავთ, რა არის მიასთენია. ძალიან მოკლედ განვიხილავთ მიასთენიის საინტერესო ისტორიულ ასპექტებს. აუცილებლად ვისაუბრებთ მიზეზებზე, ხელშემწყოფ ფაქტორზე, რაც ალბათ ყველაზე მეტად გაინტერესებთ, კლინიკურ გამოვლინებებზე, დიაგნოზ ტიკის თავისებურებაზე და რაც მთავარია პროგნოზი ამ პათოლოგიისა. დღეს კი ჩვენი სტუმარი იქნება ავერსის კლინიკის ნევროლოგი ქალთონი მანანა ნოდია. მადლობას გადაუხდი მას მოგზანებისთვის და მიესალმები, გამარჯობა. მოგესალმებით, მიესალმები ჩვენს რადიო მსმენელს. მადლობთ მოწვევისთვის. თავდაპირველად, სანამ უშუალოდ ნებისმიერ ნოზოლოგიაზე დავიწყებთ საუბარს, უნდა განვმარტოთ, რას წარმოადგენს ეს დაავადება. მიასთენია, როგორც თავში აღნიშნეთ, არ არის ცნობილი ფართო მასებისთვის, თუ რა თქმა უნდა არ ახარ ჩახედული შესაბამის თემაში ვრცლად. მაშინ, რა წარმოადგენს ეს პათოლოგია და როგორ მოხდა ზოგადად ამ პათოლოგიის აღწერა? ძალიან მოკლედ საინტერესო ისტორიულ ასპექტებზეც მოგვახსენეთ. მიასთენია არის აუტოიმუნური ხასიათის ნერვკუნთოვანი დაავადება, რომელსაც ახასიათებს კუნთების პათოლოგიური სისუსტე და დაღლილობა. ზიანდება ნებისმიერი კუნთი, რომელიც არის ადამიანის ორგანიზმში. პათოლოგიური პროცესმა შეიძლება მოიცვას ცალკეული კუნთთა ჯგუფები ან კონდეს მას გენერალიზებული სახე. სამედიცინო ლიტერატურაში ეს დაავადება მოიხსენიება მიასთენია გრავის სახელწოდებით. ეს არის ბერძნულ-ლათინური ტერმინი და ქართულად ითარგმნება როგორც კუნთების მძიმედ მიმდინარე სისუსტე. მიოს კუნთია, მასთენია დაკლამ შემთხვევაში. პირველად ამ დაავადებაზე ყურადღება გაამახვილეს 17 საუკუნეში. ეს იყო 1672 წელს თომას ვილისმა აღწერა დაავადება, რომელიც თავისი სიმპტომებით ძალიან გავდა მიასთენიას. შემდგომში უკვე 1872 წელს ეს იყო ვილკი, რომელმაც აღწერა ბულბური სინდრომი სასუნთქი მუსკულატურის დამბრით და აქ საინტერესო იყო ის მომენტი, რომ ამ ბულბური ნიშნების დროს აუტოპსიის შედეგად თავის ტვინში არ გამოვლინდა არანაირი პათოლოგიური ცვლილება. კლინიკური შესწავლა ამ დაავადების დაიწყო ერბმა და გოლდფრეიმმა. ეს იყო 19 საუკუნის 70-იანი წლებიდან. მათ აღწერეს რამდენიმე კლინიკური შემთხვევა და წარუდგინეს მაშინდელ ნევროლოგთა საზოგადოებას და სწორედ მათ საპატივცემლოდ ამ დაავადებას რაღაც პერიოდის განმავლობაში ეწოდებოდა ერბ-გოლდფლაიმის სინდრომი. და ზოგჯერ დღესაც მოიხსენიებენ ხოლმე ამ სახელწოდებით. მოკლედ, მიასთენია, უკაცრავად გაწყვეტინეთ, მიასთენია, როგორც აღნიშნეთ, ეს არ არის ძალიან ხშირი პათოლოგია და მის ერთ-ერთი ძირითადი გამოვლინება ეს არის კუნთების სისუსტე. თუ რატომ და როგორ და რა სახის კუნთების სისუსტეა, ამას კაცემის ერთ-ერთ ნაწილში აუცილებლად ვრცლად მოახსენებთ რადიო მსმენელებს. რამდენად ხშირია ეს პათოლოგია და ზოგადად რა კონტინგენტში ხდება? არის თუ რაიმე ანასაკობრივი ან გენდერული განსხვავება მიასთენიის დიაგნოსტირებასთან დაკავშირებით?
ეს დაავადება მიეკუთვნება მაინც იშვიათი დაავადებების რისკს. მსოფლიო სტატისტიკით 5-20 შემთხვევა გვაქვს 100,000 მოსახლეზე. საქართველოში სადღაც 3-დან 5-მდე მერყეობს ეს სტატისტიკა. ასევე შემჩნეულია, რომ ქალები ავადობენ უფრო ხშირად. აქვს ასაკობრივი გრადაციას მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ეს დაავადება შეგხვდეს ყველა ასაკში. ქალები ავადობენ 40 წლამდე უფრო ახალგაზრდა ასაკში უფრო ხშირად და მამაკაცების უფრო 60 წელს ზევით. და არსებობს რაღაც რამდენიმე მონაცემს წავაწყდი, რომ შესწავლილი იქნა ჯგუფები და აღინიშნა, დააკვირდნენ და აღმოჩნდა, რომ გონებრივი შრომით დაკავებული ადამიანები უფრო ხშირად ავადობენ, ვიდრე ფიზიკურად მომუშავე ადამიანები. ავტომანო, ჩვენ დაავადების განმარტებაში ვახსენეთ ტერმინი ავტოიმუნური და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ნუ გავშიფროთ, რა არის ავტოიმუნური და ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა როლს თამაშობს იმუნური სისტემა მიასთენიის განვითარებას გულის მოყვნა. მიასთენიის განვითარებაში იმუნური სისტემა ძალიან დიდ როლს თამაშობს. აქ ჯანმრთელ ორგანიზმში ჩვეულებრივად, როდესაც ორგანიზმში მოხდება უცხო ცილა, მიკრობი, ვირუსი, ამ შემთხვევაში ორგანიზმი იწყებს ანტისხეულების, სპეციფიური ანტისხეულების გამომუშავებას იმ კონკრეტული ბრძოლას იწყებს ბრძოლას. და როცა ირთვება აუტოიმუნური მექანიზმები, ამ შემთხვევაში ეს ანტისხეულები ვერ ცნობენ თავისას და უცხოს და ანუ იწყებენ მოქმედებას საკუთარი ორგანიზმის ცილის წინააღმდეგ. მიასთენიის შემთხვევაში ეს ზიანდება ქოლინერგული რეცეპტორები. ეს ქოლინერგული რეცეპტორები განლაგებული არიან სინაფსში, რომელიც მნიშვნელოვან როლს, მთავარ როლს ასრულებს ნერვკუნთოვანი გადაცემის მექანიზმში. და თუ პონტი დაახსნათ, აი რას ნიშნავს, იმიტომ რომ ძალიან რთული იქნება რადიოსმენელისთვის იმის აღქმა, რას წარმოადგენს სინაფსი. ძალიან მოკლედ აუხსნათ მათ ეს პათოგენი. შევეცდები აუხსნა. ადამიანი მოძრაობას ახორციელებს კუნთების საშუალებით. ეს კუნთები მთლიანად ემორჩილება ცენტრალურ ნერვულ სისტემას და ცენტრალური ნერვული სისტემა ამ კონტროლს ახორციელებს ელექტრონული იმპულსის მეშვეობით, რომელიც აღიძვრება ცენტრალურ ნერვულ სისტემაში და შემდეგ ნერვული სისტემა, ნერვული ბოჭკოების გზით მიემართება კუნთისკენ. და როგორც კი ეს იმპულსი მოხდება კუნთში, ხდება ამ კუნთის შეკუმშვა და ხორციელდება მოქმედება. პირდაპირი კავშირი ნერვსა და კუნთს შორის არ არსებობს. ანუ მჭიდრო შეხებაში ესენი არ იმყოფებიან. ნერვულ დაბოლოებასა და კუნთს შორის არსებობს სპეციალური აპარატი სინაფსი, რომელიც უზრუნველყოფს ამ ნერვკუნთოვანი უზრუნველყოფს ნერვკუნთოვან გადაცემას. სინაფსი შედგება თვითონ ორი მემბრანისაგან, ეს არის პრესინაფსური მემბრანა და პოსტსინაფსური მემბრანა და მათ შორის არსებობს მცირე ნაპრალი. ამ ნაპრალში უნდა მოხდეს სწორედ ელექტრონული იმპულსის გატარება და ეს ხორციელდება სპეციალური ნეიროტრანსმიტერების საშუალებით, ნეირომედიატორების საშუალებით. არის სხვადასხვა სახის ნეირომედიატორები, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს აცეტილქოლინი, რადგანაც აი ამ აუტოიმუნურ პროცესში ცილები აზიანებენ სწორედ იმ რეცეპტორებს, რომლებიც ცნობენ აცეტილქოლინს. ანუ რეაგირებენ აცეტილქოლინზე. ეს აცეტილქოლინი თვითონ მოთავსებულია ნერვულ დაბოლოებაში და ცენტრალური ნერვული სისტემიდან მოსული იმპულსის მეშვეობით. დიახ, ამ დროს ხდება მისი გადმოსროლა ნაპრალში. ამას ცნობს ის რეცეპტორი, ანუ ბევრი რაოდენობა რეცეპტორების. ამ დროს გენერირდება ელექტრონული იმპულსი, ვრცელდება კუნთში და ხდება კუნთის შეკუმშვა. ამ სინაფსში არსებობს ფერმენტი კოლინესტერაზა, რომელიც ამ წარმოქმნილ გადმოსროლილ კოლინს შლის. შემდეგ ეს კოლინის და ეს დაშლილი ნაწილები ისევ ერთდება და თავიდან იწყება ეს პროცესი და ამ მომენტში კუნთი ისვენებს. და აი ნებისმიერი დარღვევა, რომელიც შეიძლება მოხდეს ამ სინაფსში, იწვევს ამ ნერვკუნთოვანი გადაცემის შეფერხებას, რაც შემდგომში გამოიწვევს კუნთის სისუსტეს და დაღლილობას. გამოვლინდება შესაბამისად ამ პათოლოგიის სახით. გენეტიკურ ფაქტორს რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში და ზოგადად თუ არის ჩატარებული კვლევები იმის შესახებ, თუ რა რთავს აი ამ პათოლოგიურ იმუნური სისტემის პათოლოგიურ მოქმედებას და ბრძოლა საკუთარი ქსოვილების წინააღმდეგ. სამწუხაროდ დღევანდელი მედიცინა ამაზე პასუხს ვერ იძლევა, თუ რა მიზეზები რთავენ აი ამ
იმუნურ აუტოიმუნურ პროცესებს, მაგრამ არსებობს ფაქტორები, რომლებიც ამძიმებენ, ანუ მაპროვოცირებენ, როგორც მაპროვოცირებელი ფაქტორები. ესე შეიძლება იყოს სტრესი, გაცივება, სხვადასხვა ინფექციური დაავადებები, ტემპერატურის მომატება, არსებობენ მედიკამენტები, რომლის ზემოქმედების შედეგადაც შეიძლება მოხდეს ამ დაავადების მანიფესტირება, გამოვლინება, ასე ვთქვათ. Da, autoimun, რაც შეეხება ეს აუტოიმუნური პროცესების ჩართვა, როგორც თქვი, ამის ეტიოლოგიური ფაქტორი მედიცინამ ჯერჯერობით ვერ ახსნა. Და რაც შეეხება გენეტიკურს, ეს არ არის გენეტიკური დაავადება, თუმცა არსებობს ისეთი შემთხვევები, როდესაც გენის პათოლოგიის შედეგად შემდეგ ახალშობილებში გამოვლინდება ეს მიასთენია, მაგრამ აი თაობიდან თაობას ეს არ გადაეცემა. მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ ის მომენტი, რომ დაავადების პათოგენეზში მნიშვნელოვან როლს თამაშობს იმუნური სისტემის სტატუსი, და ეს იმუნური სისტემის მდგომარეობა გარკვეულწილად არის გენეტიკურად დეტერმინირებული. ანუ მშობლებიდან შვილებს გადაეცემა თვითონ იმუნური სისტემის სტატუსი, და ამ სისტემის მდგომარეობაზეა დამოკიდებული ის აუტოიმუნური მოქმედება, რომელიც ამ დაავადების დროს მიმდინარეობს. დიდი მადლობა, მე ყველა შეგახსენებ, დღეს ვაუბრობ თემაზე მიასთენია, ქალთანი მანოდიაა ჩვენი სტუმარი. გაცემის მეორე ნაწილს დავიწყებთ აუცილებლად საინტერესო კლინიკური გამოვლინებები, თუმცა წუთნახევარი გვაქვს დარჩენილი პირველი ნაწილის დასრულებამდე. რადიომსმენელი გველოდება და მოდით მოვისმინოთ კითხვა. გამარჯობა. გამარჯობათ. ისმენთ. შეიძლება შეკითხო, მაგრამ აი ნევროსტენია თუ არის სამი ახლოს სიახლოს ამ მიასთენიასთან და აი ნევროსტენიის დროს თქვათ ვარჯიშის დროს კუნთის კივილი, ანუ ეგ ყოფილი რძისჟავა, და რძისჟავა შეგვიძლია ორგანიზმი როგორც უცხოსრულს, აი ამ აუტოიმუნისა და ამ რძისჟავას შორის, ანუ ერთი და იგივე ხო არ არის რა, ანუ უფრო სუსტი ნაკლები დაავადება ნევროსტენია და მიოსთენია უფრო რთული, უფრო თუ როგორ არის აი ეს თუ შეგები. დიდი მადლობა, საკმაოდ საინტერესო კითხვაა. ნევროსთენიასა და მიოსთენიას შორის არანაირი კავშირი არ არსებობს. საბედნიეროდ ნევროსთენია არის ამასთან შედარებით ძალიან მსუბუქად მიმდინარე დაავადება. ზოგ შემთხვევაში დაავადება შეიძლება არ უწოდოთ ამათ, იმიტომ რომ ნევროსთენით ადამიანებს შორებრა ცხოვრობენ და მუშაობენ, და რა შეიძლება შეეხება კუნთების ტკივილს ჩვეულებრივად ვარჯიშის დროს, ეს არის ფიზიოლოგიური, ამ დროს ხდება რძესმჟავას გამოყოფა და მისი ჩალაგება კუნთებში, და შემდეგ თანდათან ორგანიზმი თავისით ახდენს ამ რძისმჟავის გაწოვას, და რაც უფრო ტრენირებულია კუნთები, მით უფრო ნაკლებად არის ეს რძისმჟავა, უფრო ადვილად ხდება ეს ათვისება რძისმჟავის, და თვითონ ეს რძისმჟავა იწვევს ტკივილს. Да, ამიტომ რაც უფრო ტრენირებულია კუნთი, უფრო ნაკლებად არის ეს ტკივილი, ასე რომ ეს არანაირად საშიშროებას არაფრისთვის არ წარმოადგენს. დიდი მადლობა კითხვისთვის. ჩვენ დროებით შევისვენოთ პატარა სარეკლამო ჭრილია გადაცემაში და შემდგომ განვაგრძოთ იმედის კლინიკა. იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. გრძელდება მეგობრებო იმედის კლინიკა, ქალთონი მანანანდოდია ავერსის კლინიკის ნევროლოგია ჩვენი სტუმარი. ქალთონ, კვლავ რადიომსმენელი გველოდება და მოდით კითხვა მოვისმინოთ. გამარჯობა. ქრისი ადგა. ჭეშმარიტ ადგილოცავთ. რა მაინტერესებს ახლა, ზოგიც ადამიანს ტკივა სახს არის მუხლის დაუშვათ, გონია რომ ეს არის თვითონ სახს ტკივილი, სინანულში აღმოჩნდება რომ კუნთი ტკივა. აი როგორ უნდა განასხვავოთ, რით ხდება ამ დაავადების თქვენი დასახელებული დაავადება, რით უპრაბგერით გამოიკვლება თუ რითი, და როგორ განასხვავოთ ახლა ეს რა? დიდი მადლობა კითხვისთვის. პრინციპში მოდით დავიწყოთ კლინიკურ სურათზე საუბარი, და ალბათ დიაგნოსტიკა როგორ რადიომსმენელისთვის ბევრად უფრო გასაგები იქნება ეს პათოლოგია. ანუ რა კლინიკური გამოვლინებები აქვს მიასთენიას და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება ამ შემთხვევაში? როგორც თქვით, მიასთენიისთვის ყველაზე კარდინალური ნიშანი ეს არის კუნთების პათოლოგიური დაღლილობა და სისუსტე. არა ტკივილი. არა ტკივილი. ამ შემთხვევაში, ამ დაავადების შემთხვევაში უპირატესად ზიანდება გარკვეული ჯგუფები კუნთების, თუმცა როგორც ვთქვი, შეიძლება ამის კონდეს გენერალიზებული სახე. ამიტომ იმის და მიხედვით, რომელი კუნთოვანი ჯგუფები არის დაზიანებული, კლინიკური სურათი არის ძალიან მრავალფეროვანი. უნდა აღინიშნოს, რომ ამ დაავადების
ასე ასევე ახასიათებს ესეთი ვარიაბილობა. დღის განმავლობაში იცვლება თვითონ პაციენტის მდგომარეობა. დილით უფრო კარგად გრძნობენ თავს, შემდეგ დღის განმავლობაში როცა კუნთოვანი სისტემა იღლება, საღამოსკენ ეს სიმპტომები უფრო მეტად იჩენს თავს. ეს დამოკიდებულია ასევე სხვადასხვა სტრესზე, ემოციურ მდგომარეობაზე, ქალების შემთხვევაში მენსტრუალურ ციკლზე და ორსულობის სხვადასხვა ფაზებზე. კუნთა საწყისი დეფიციტი მიასთენიას არ ახასიათებს. ანუ თავიდან შეიძლება, როცა გაიღვიძეს პაციენტი, მას კარგად ემორჩილებოდეს ეს კუნთები, მაგრამ გავიდეს დილის ტუალეტის შემდეგ, მას ესე იგი ისეთი დაღლილობის გრძნობა უჩნდება, რომ თითქოს ძალიან დიდი სამუშაო შეასრულა. მიასთენიის მანიფესტაცია 50%-ში იწყება თვალის მამოძრავებელი კუნთების სისუსტით. ეს გამოიხატება მხედველობის გაურებაში, შეიძლება სტრაბიზმი განვითარდეს და ფტოზი. სტრაბიზმი ანუ სიელმე. სიელმე, ანუ მხედველობის გაურება, სიელმე და ზედა ფოთოლის დაშვება. ეს განსაკუთრებით უნდა აღნიშნოს, რომ ეს ძლიერდება დღის მეორე ნახევარში. და დილით შეიძლება ეს არ კონდეს და მერე საღამოს უცებ გაუჩნდეს ფტოზი. ასევე დამახასიათებელია სახის მიმიკური კუნთების სისუსტე. სახის მიმიკური კუნთების სისუსტის დროს პაციენტებს უქრებათ ნაოჭები, სახე უფრო ახალგაზრდას გამომეტყველებას იღებს, მაგრამ არის ამიმიური, ანუ ეს მიმიკა არ არის. და ღიმილის დროს აქ გვაქვს ეგრეთ წოდებული ღიმილი ღარენა. ანუ ადამიანს არ შეუძლია ტუშის კუთხეების აწევა, არ ვერც ქვედა ტუში მოძრაობს და მხოლოდ ზედა ყბა შეიძლება ოდნავ აწიოს და ამ დროს რაღაც ესე იგი გვიღრეს, ესე იგი შესაძლებელია მიასთენია. მე გაწყვეტინებთ ერთი წუთი რადიოს მეტელი გველოდება და მოდით არ ვალოდინოთ ლუის მინოთ კითხვა. გამარჯობა, ისმენთ ბატონო. ოსტრეო აფროს ინფორმაცია მოგვაწოდოთ ველი. უახლო ეს მომავალში ცალკე ეს გადაცემა გავაკეთოთ, ასე რომ მოგვიტევეთ დღეს ოსტეოართროზე არ ვისაუბრებთ. შემდეგი კუნთა ჯგუფი, რომელსაც ეს დაზიანება ეხება, ეს არის საღეჭი კუნთები. ამ შემთხვევაში ამ საღეჭი კუნთების ერთ-ერთი ფუნქცია დაიჭიროს ქვედა ყბა. პაციენტები ვერ იჭერენ ქვედა ყბას, ეს ქვედა ყბა ჩამოეკიდებათ და ზოგჯერ ხელით იკავებენ ხოლმე მას. ასევე ღეჭის ფუნქცია ძალიან რთულდება, ამას ენის კუნთების სისუსტეც ხელს უწყობს, ლუკმას ვერ აყალიბებს და ყლაპვა უძნელდება. და აი ამ კვების ფუნქციის, ღეჭის ფუნქციის მოშლის გამო შეიძლება ანორექსიაც განვითარდეს, ისინი იკლებენ წონაში და საკმაოდ მძიმედ მიმდინარეობს ეს. შემდეგი ჯგუფი, ეს არის ბულბული კუნთები, როცა რბილი სასის, ხახის და საყლაპავის ზედა ნაწილის კუნთების სისუსტე ვითარდება. ამ დროს ძალიან უჭირთ ყლაპვა, ეს საკმაოდ მძიმე გამოვლინება, რა თქმა უნდა, ნერწყსაც კი ვერ ყლაპავენ, ისეთი მძიმე შემთხვევა შეიძლება იყოს. და ამ შემთხვევაში ზოგჯერ თუ არ გამოუმჯობეს და პაციენტის მდგომარეობა ანტიქოლინესტერაზული პრეპარატებით და შემდეგ გლუკოკორტიკოიდების ჩართვა ხდება საჭირო, ან კიდე შესაძლებელია ზონდით კვება გახდეს საჭირო. ასევე ახასიათებს ხმის შეცვლა, ხმის ამ დროს ცხვირის მიერ ელფერი უჩნდება ხმას, ეს ხდება რბილი სასის დაშვების გამო. ასევე ამ დროს ძალიან ძიმეა სასუნთქი კუნთები, თუ ჩაერთო სასუნთქი კუნთები, კერძოდ ხორხის კუნთები შეიძლება ხორში ჰაერის შეცვლა გაძნელდეს და ამ შემთხვევაში აუცილებელია პაციენტები მოხვდნენ სტაციონარში, შესაძლებელია გახდეს საჭირო მათი ინტუბაციის საჭიროება დადგეს. საბედნიეროდ უკაცრავად გაწყვეტინებთ, როგორც ვიცი, თანამედროვე სიტუაციაში დროული მიმართულების და ადეკვატური მკურნალობის ფონზე ასეთი მძიმე გართულებები მიასთენიას ნაკლებად ახასიათებს. დიახ, მაგრამ შესაძლებელია ამ წამლის მიღების დროსაც, მაშინ როცა პაციენტმა შეიძლება ვერ მიიღოს ის შესაბამისი დოზა წამლის, ამ დროს გამითარდეს მიასთენიური კრიზი ან ანკოლინერგული კრიზი. ეს არის ორი სერიოზული გართულება, რომელიც ამ დაავადებას ახასიათებს, რა თქმა უნდა, სასუნთქი მუსკულატურის და სისუსტესთან ერთად. ქოლინერგული კრიზის დროს უნდა მიიღონ, მიეცეს პაციენტებს ანტიქოლინესტერაზული პრეპარატები და ქოლინერგული კრიზის დროს კი პირიქით ატროპინი უნდა გაუკეთდეთ, მაგრამ
ძალიან ხშირად აი ეს ორი კრიზი ერთმანეთში გადადის ხოლმე, რომ იწყება მიასთენიური კრიზით, ის პაციენტები დიდ რაოდენობით ღებულობენ ქოლინესტერაზურ პრეპარატებს და შემდეგ ეს გადადის ქოლინერგულ კრიზში. კატომანა, დასკვნის სახით შეიძლება ითქვას თუ არა, თუ ცდები მაშინ შემისწორეთ, რომ მიასთენია უპირატესილად ეს არის ქალთა პათოლოგია, რომელიც შედარებით ახალგაზრდა ასაკის ქალბატონებს ემართებათ. Та პირველი კლინიკური გამოვლინებები ძალიან ხშირად არის ხედველობის გაორება, სიელმე, კუთუთოების მოძრაობის სისუსტე, მოდით ასე ვთქვათ, და ამ კლინიკური სიმპტომების შემთხვევაში პაციენტმა დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს ექიმს, იმიტომ რომ ეს არ არის ესეთი დაავადება, რომელიც ექიმის გარეშე ეს ვიტაცის ჩევით შეიძლება რა. სხვათაშორის ასევე იწყება ძალიან ბევრი სხვა ნევროლოგიური ბევრად უფრო მძიმე პათოლოგიები და მათ შორის ერთ-ერთი რაც მახსენდება ახლა ეს არის გაფანტული სკლეროზი. დიაგნოსტიკა ძალიან მოკლედ, ჩვენ დაახლოებით 2-3 წუთი გვაქვს დარჩენილი. დიაგნოსტიკა როგორ მიმდინარეობს და როგორ მივდივართ საბოლოოდ მიასთენიის დიაგნოზამდე? Да, гафантული склерозისთვის დამახასიათებელია პერიოდული მიმდინარეობა, მან აქ ამ დაავადების დროს არის სხვა გამოვლინებებიც, მოტორული სფეროს მხრივ, გრძნობელობითი სისტემის მხრივ, რაც არა გვაქვს მიასთენიის დროს და მიასთენიის დროს სადიაგნოსტიკო საშუალებას წარმოადგენს ანტიქოლინესტერაზული პრეპარატის შეყვანა, განქვიშან მიცემა პაციენტისთვის და ამ ფონზე მათი მდგომარეობა უმჯობესდება. დიაგნოსტიკა ასევე ემყარება პაციენტის ანამ ნეზურ მონაცემებს, ობიექტურ მონაცემებს, შესაძლებელია აქ დახმარება გაგვიწიოს რენტგენოლოგიურმა გამოკვლევამ, თუ ამ თიმუსი სიპრაპლაზია ან თიმომა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვიხრებით მიასთენიის სასარგებლოდ და არის ასეთივე მეთოდი ანტისხეულების განსაზღვრა სისხლში და ეს ანტისხეულები, რომლებიც ქოლინერგული რეცეპტორების საწინააღმდეგო ანტისხეულების აღმოჩენა ადასტურებს ამ დაავადებას. და ხაზე გაუსვა დიმოულინას, რომ მიასთენიის დროს ორგანული დაზიანება თავის ტვინში კომპიუტერული ტომოგრაფია და მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია არ არსებობს. არ მინდება, ეს დაზიანებები ყოველთვის არის პერიფერიაზე. შესაძლებელია აგრეთვე ხო გამომრჩა კუნთის ბიოფსიის გაკეთება და იქ სპეციფიური დამახასიათებელი ცვლილებები. ელექტრონეირომიოგრაფია, რომელიც ელექტროფიზიოლოგიურ კვლევას წარმოადგენს და კუნთის მდგომარეობის შესახებ მის ინფორმაციის მიხედვით შეგვიძლია ასევე მიმჯნოთ არის აქ მიასთენიული დაზიანება თუ არა. და ბოლოს ჩვენ ერთი წუთი გვაქვს გადაცემის დასრულებამდე, პროგნოზი ამ პათოლოგიის, რა პროგნოზი ამ შემთხვევაში არსებობს? Ora albatoba imisa ro miwiqebt sruqopili mkurnalobis fonze ratkomondot drowli mimartvianobis fonze da gamojanmtelebas tu samtsukharot miastenia es aris diagnozi romlit rosats patsienti sabolot xteba invalidi. Dghevandel pirobebshi samkurnalo sashvalebebis gamoqenebit შესაძლებელია მივახციოთ საგრძნობ გაუმჯობესებას, მივიღოთ რემისია, რამდენიმე წლიანი რემისიაც კი. ეს სამკურნალო საშუალებები ძირითადად არის ანტიქოლინესტერაზული პრეპარატები, გლუკოკორტიკოიდები, შესაძლებელია პლაზმაფარეზის გამოყენება და ყველაზე მთავარი, როდესაც 80%-ში, მაშინ როცა 80%-ში ვლინდება თიმუსის პათოლოგია, თიმექტომია კეთდება, ანუ კერდოკანა ჯირკვლის მოცილება ხდება და ამ შემთხვევაში იმუნური სასუსი იცვლება ისე, რომ ეს აუტოიმუნური პროცესები არ მიმდინარეობს. შესაძლებელია გამოვიყენოთ რენტგენო დასხივებით, რენტგენის სხივებით დასხივებაც. და პროგნოზი ამ ფონზე კეთილსაიმედოა, მხოლოდ საყურადღებოა ის შემთხვევები, როცა ირთვება სასუნთქი მუსკულატურის სისუსტე. ამ შემთხვევაში, აი როგორც კი ესეთი პაციენტები შეარჩნევენ, რომ მათ გაუჭირდათ სუნთქვა, აქვთ ქოშინი ან რაღაც მსგავსი მოვლენები, აუცილებლად სასწრაფოდ უნდა მიმართ. თან სასწრაფოდ, იმიტომ რომ შეიძლება ის ისე სწრაფად განვითარდეს, რომ დადგეს ლეტალური გამოსავალი. არის ლეტალური გამოსავალი ის შემთხვევები, მაგრამ თანამედროვე კონალობის ფონზე ეს საგრძნობლად შემცირდა. დიდი მადლობა. მე შეგახსენებ დღესაურობდი თემაზე მიასთენია ავერსის კლინიკის ნევროლოგი ქალბატონი მანანა ნოდია იყო ჩვენი სტუმარი და თქვენი დახმარებით მე დარწმუნებული ვარ მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდეთ რადიო მსმენელებს ამ იშვიათი მაგრამ სერიოზული და საინტერესო ნევროლოგიური პათოლოგიის შესახებ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის. ჩვენ ამით ამოწუროთ იმედის კლინიკა, ერთმანეთს მომავალ კვირაში შევხვდებით, გარგაზანდებით. Аверси гисуробт ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. Аверси. Имедис клиники спонсор.